დიახ, აქ ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ფავდეს როდინდელ ამბოსედავებია და როდის მოხდა რეალურად სამართალდამცავების ჩართვა. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ ყოველივეს, რაც ხდება დღესდღეობით ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი ამ სკანდალთან დაკავშირებით, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ სამართალდამცავი ორგანოები დიდი ხანია ჩართულნი არიან აი ამ, ესე ვთქვათ, სოდომი და გომორის კამპანიაში. რატო ვერ გახსნეს ეს? დიახ, სოდომი და გომორის კამპანიაში მათ იცოდნენ ეს ყოველივე, მაგრამ არ ხსნიდნენ და დაელოდნენ ან აიძულეს უბრალოდ საზოგადოების აღშფოთება, როდესაც გამოიწვია იმ ვიდეომ, როდესაც ფავდედის ყოფილი მეუღლის, ესე ვთქვათ, თრევის კადრები გავრცელდა, თუ როგორ ათრევდა და ფიზიკურად ძალადობდა ფავდედი თავის მეუღლეზე. ამის შემდეგ უკვე სხვა გზა არ დაცათ, აი დარჩათ აი ამ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ ყველაფერზე ესაუბრათ, რა ფავდედის წინააღმდეგ უკვე მოპოვებული ჰქონდა ჯერ კიდევ 2009 წლიდან. თქვენ წარმოგიდგენია, თუ იქ როგორი კორუფციასთან გვაქვს საქმე და თუ როგორ, ესე ვთქვათ, თუ როგორ ფარველობს აი ამ სოდორ და გომოს იქაური სამართალდამცავი ორგანოები. ეს ფაქტია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეხა 20 წლის უკანდელ ამბავზე ეხლა დააკავა ადამიანი, ერთ-ერთი ეს ვთქვათ წარმატებული ადამიანი იყო. ეს ხო და ხერო თქვით, უწინა ეს გზელდებოდა დღევანდელ დღეს. ხო და ნახეთ, მათ ჰქონდათ ინფორმაცია, მაგრამ ნახეთ, მე ნიკოლოზ მე დასაგნიშნავ, ეს ამ ინფორმაციის დამალვა უკვე ვეღარ შეძლეს. როდესაც ფავდედის სოციალურ ქსელში გავრცელდა ფავდედის მეუღლის ანუ ძალადობა, როდესაც ფავდედი მასზე ძალადობდა. ამის შემდეგ უკვე სხვა გზა აღარ დატოვეს, რომ ძალიან ნეგატიური კამპანია გამოიდა საზოგადოებაში, აღსფოთება გამოიწვია და უკვე ვეღარ დატოვეს რეაგირების გარეშე და მოუწია სამართალდამცავ ორგანოებს იმ ყველაფერზე საუბარი, რომელზეც ჯერ აქამდე არ უსაუბრია და მათ ქონდათ ეს ინფორმაცია. და ნახეთ, თვითონ თავად განაცხადეს დღეს, ესე ვთქვათ, ცნობილი გახდა, რომ ტერაბაიტობით ინფორმაცია აქვს სამართალდამცავ ორგანოებს. თქვენ წარმოგიდგენთ, თუ რა დონის ინფორმაციაზეა საუბარი, რომ ტერაბაიტობით ინფორმაცია აქვთ და სამწუხაროდ ამაზე რეაგირება არ მოუხდენიათ. და რა რეაგირებას გულისხმობ? მაგალითად, ფავდედი არის მარტო ჩართული და ფავდედი იყო აღნიშნულ, ესე ვთქვათ, სამართალდამღვევ კამპანიაში და კრიმინალურ სამყაროში, რომელსაც პროსტიტუცია, ფულის გამოძალვა და 1000, ესე ვთქვათ, სიბინძურე ედება ბრალად, ხო? ის მარტო არ ყოფილა ამ კამპანიაში ჩართული და აი ამ კრიმინალურ საქმიანობაში და ბევრი მას თანამოაზრე ჰყავს და თანამოაზრე დღესდღეობით ის მის თანამოაზრეები, ესე ვთქვათ, არავის არ დაუკავები. ამიტომ ეს ყოველივე, მე ვფიქრობ, უფრო სისხლის გამოდენას გავს ვიდრე რეალურ მოქმედებას ამერიკის შეერთებულ შტატების სამართალდამცავების მხრიდან, იმიტომ რომ თუ რეალურად მათ უნდათ რომ პასუხი ანუ ეგებინებინათ იმ ადამიანებზე, ვინც პროსტიტუციაში იყო ჩართული და ვინც მაგალითად ნარკოტიკის გასაღებაში იყო ჩართული, ის ადამიანები უნდა დაეკავებინათ, რომლებიც აი ამ სიბინძურეებში იყვნენ ჩართული. მათ ესე არ გააკეთეს, იმიტომ რომ ესე რომ გააკეთებინათ, შეიძლება კამარ ჰარისამდე მისულიყვნენ და ძალიან დიდი, უფრო მეტის დიდი სკანდალი იქნებოდა და ამიტომ თავი შეიკავეს. ეს არის ფაქტი. ამიტომ ერთი კიდე მნიშვნელოვანი გარემოება ის არის, რომ ფავდედის დაკავების შემდეგ ეხლა აღნიშნა სამართალდამცავმა ორგანოებმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ ისინი აპირებენ, რომ მოიკვლიონ მისი მოკავშირეები, ვინ იყო მოკავშირე, ვისთან ერთად ეს ვთქვათ ეწეოდა პროსტიტუციას და ამ შემთხვევაში. როდესაც უამრავი, ეს ვთქვათ, თვითმხილველია, უამრავი თანამონაწილე ამ ყოველივესი, რომელიც მიუთითებს იმას, რომ ნამდვილად ფავდედი აღნიშნულ საქმეში მარტო არ იყო და ბევრი თანამოაზრე ყავდა მას. მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ეს ყოველივე არაწყობდა სამართალდამცავ ორგანოებს ამერიკის შეერთებულ შტატებში და მათი ორიენტაცია არისო სისხლი გამოუშვან, ანუ და ამით ესე ვთქვათ, ეს პრობლემა მოგვარდეს. ის სიბინძურეები, ესე ვთქვათ, ხელი დააფარონ ის სიბინძურეს, რა სიბინძურეებიც ხდება. ეხლა მეგობრებო,